გამარჯობა, ძვირფასებო, როგორ ხართ? დაასრულებით ჩვენთან დღეს ისეა თუ ასეა გრილა და პირადად მე მიხარია, იმიტომ რომ ცოტა ჰაერი არის, ცოტა შეიძლება რომ რაღაცით ისუნ თქო. ბავშვებს კი ალბათ ნაკლებად ხარიათ, იმიტომ რომ ბასეინში ისე დღეს ვერ ჩაძრებიან. თუმცა ბასეინს დედაჩემი ავსებს და მალე იქნება. აი რაღაცა უნდა გაჩვენოთ, ძალიან ძალიან სისაყვარლე. ესე კიდე გავიტანოთ, მაგრამ აი ამას შეხედეთ. ერთი ცალია, ერთი ცალი რა ლამაზია, შეხედეთ. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ აი აქაც უკვე მეორე ამოდის ძალიან ძალიან მალე. უკვე აი აქ ბევრი ბევრი ასეთი ყვავილები იქნება. და რა თქმა უნდა გვიხარია. ესე იგი ყველგან წვიმდა, ყველგან მთელ საქართველოში სავარაუდოდ წვიმდა, ჩვენთან კი არა. აი ძალიან ცოტა წამოწინწკლა, ის სულ ძალიან ძალიან ცოტა. და დღეს დილითაც ბუშინ საღამოს იგრუხუნა იგრუხუნა იბრახუნა, სულ ცოტა იყო და всё, მაგით დამთავრდა ყველაფერი. სამწუხაროდ გარეთ გავიხედოთ რა ხდება. გარეთ რა ხდება და სიჩუმეა. სიტყვაც ბავშვების ხმა ისმის ზემოთ. მანქანები ცოტა დადის, მაგრამ მაინც სიჩუმეა. ასე მიყვარს სეირნობა, როცა არავინ არ არის. კი მეკითხებით ხოლმე სად არის ხალხი, მაგრამ არა, არიან როგორ არა, მაგრამ აი ხა დღისით არავინ არ გამოდის, იმიტომ რომ ცხელა. ისია თუ ასია მაინც ცხელა. აუ მე კიდე მაყვალი მიყვარს სიგიჟემდე. წეღა ნატმები ჭამეთ. ივირთვით. ახლა კი ბავშვებს მოყვალი მოუწყვიტოთ. თითო-თითო მაინც. ძალიან მიყვარს და ბავშვებიდან უდიშდები მოყვალზე, იმიტომ რომ რუსეთში არიშავებოდა და აქ რო ჩამოვდიოდით ხოლმე, ესე იგი გიჟდებოდი ისე მენატრებოდა. იქით კიდეც არის აქ რო ხედავ. წავიდეთ კიდეც ყველ ინახავს მარჯვა. გუშინ ესე იგი დავდე ვიდეო. ბავშვებმა პიკნიკზე და რაღაცაზე იხალისეს, ითამაშეს. და ესე იგი რაღაცა ისეთ პოზებში იჯდნენ ალბათ, რომ ანუ მოკლე შორტები ეცვათ თან. და ამ YouTube-მაც დამიბლოკა თურმე ეს ვიდეო, მე გმაყოფილი დავამონტაჟე. ჩავტვირთე. შევიტანე შიგნით ოთახში დასატენა ტელეფონი. და ხანში შევედი, მეთქი აბა ერთი დავათვალიე რომ რა ხდება, თქო რამდენი ნახვა და რას ხედავ. YouTube-მა ვიდეო დამიბლოკა, წამიშალა. არა და დაბლოკვიდან წაშლამდე რაღაცა დრო გეძლევა იმისათვის, რომ შევასწორო რაღაცა შენი ხარვეზი, მაგრამ ალბათ მე დროულად ვერ დავინახე. YouTube-მა წამიშალა და ისევ აბრამდენია 2 4 6 8 10 12 14 ისევ მომიწია თავიდან ჩატვირთვა. არა და ცუდი ინტერნეტია ისედაც და ძლივს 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 საღამოს, რა ვიცი, ალბათ 8 საათი იყო. ისე თავიდან რო ჩავტვირთე, მაგრამ მამინას გაურდა მაინც. ნახვედი იყო. მაგრამ უფრო ადრე რო ჩამეტვირთა, წარმომიდგენია რამდენი ნახვა იქნებოდა. ნერვები კი მომეშალა, მაგრამ ჭკუა ვისწავლე. აი უფრო ვაკონტროლებ ხოლმე, ანუ უფრო ძლიერად. ისედაც თითქოს ვაკონტროლებ, მაგრამ მაინც რაღაცა გამოვჭა. გინდა? ხელები როგორი გაქვს, უფთა თუ ჭუჭყიანი? უფთა. არაფერს არ მოკიდე? კამი, კამი მოყალი გინდა?
არ გინდა შენ ბევრი ის ჭამე რა ქვია ტამი. მოდი კიდე ჭამე, მოდი შენ ატამი არ გინდოდა და ეს მაინც ჭამე. იმას სალომეს გავუყავი. სალო! სალომე! მოდი მაყვალი მოგცე. მაყვალი არ გინდა? მოდი. გავუყავი გოგოებსაც თუ მოუნდებათ ვინმეს. ესეთი ამბები. აუ თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე უკვე მშია. ჩემო წაგან ჭამე რა მე? მშია უკვე. ჩვენი ბუშტიც აქ არის. ბუშტი, ბუშტი. მე რა წავიყვანოთ ეზოში ვასერინოთ, ხო? ხელი მომე. მოუწოდე ხელი, ნუ გეშინია ფსარგიზა. არა. ხელი მიეც, ხელი. მოგცე გაასეირნებ? დაგაჭერინო? მეთავაშებია. ცოტა მერე? ცოტა მოიმატა ჩვენი ბუშტი. ანუ ძალიან დასუსტებული იყო, რომ ჩამოვედით. ახლა ცოტა არა უშავრა, თან ცოტა გაიზარდა. თემუკა გატყდება მასი არ ქნა. ხო და მოკლეთ ის. გაიზარდა ცოტა ცოტა. ის უნდა მეთამაშო ბანდინტონი. ესენი რა შრიბიან აქ? გუშინდელი გამოჩეკილი. ციციმუკები. რა შრიბით როგორ ხარ? თეთრ დავარქვათ რა. თოვლის გუნდა. აი ამას დავარქვათ თოვლის გუნდა. ყველელი ციცილები ყო. ტიკ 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 ტიკ. ეხლა დავათვალიეროთ. კურდღლები რა საკეთები? თემუკა, რატო ზიხარ? რა ხდება? რა საკეთებ? აბა კურდღლები ვნახოთ? მარიები ძმშვენიერად გრძნობენ თავს. ხათმები კაკანებენ, ესე იგი. კვერცხი უნდა დადონ. სავარაუდოდ, ანუ კედადეს. მე ის მშვენიურად არიან. მზე კი არის, მაგრამ არ ცხელა დღეს. მშვენიურად გრძნობენ თავს. ერთი არის სკუპი. ამას ქვია სკუპი, აი იმას ქვია ტყუპი. ალბათ უკვე იცნობთ ჩვენს ხელში. სკუპი და ტყუპი. დაირა რაირა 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 ამიძრო გაიწიეთ მეორე მხარე, აი თქვენ დადეთ. იცი როგორ? აი კამილა იქ დადგეს, თემუკა მოიცადე. კამილა იქ დადგეს. შენ აქ იქ დადექი. თორე წყალში ჩავარდ. იქ იქ დადექი, აი იქ. კამი, მოდი გინდა რომ წყალში ჩავარდე. არა, რატო? წრეში ბურთი? ეხა გარეთ უკვე დაცხა. ყველი ასისინდა მოდი. დაუძახე, მიდი ბავშვებს. ეხლა მალე მელანოც მოვა და მე ერთად ითამაშეთ. არ მინდა. მაშინაა. რა, ცოტა ხანი ითამაშე მა ვიქტონი თემუკა. ეტო, აბა სად არის? თემუკა, მომება ვიქტონი. მადლობა. არა. თემუკა, მწეღან ისეთი ლამაზი ყვავილი მაჩუკალო, მიდი აბა. გინდა დავდოთ სადმე ტელეფონი. არა, მიდი. ვეცდები რომ ერთ. არა. თემუკა, არ დამივარდება, არა, მიდი.
კაი, მოიცა, ორი წამი თემოკა გადამიღებს. კაი. აი ესე დაიკავე. ძალიან ნელი თემოკა. კამერა. ნა. აბა წადი. ო, ყაჩა. თემოკა მე თემოკა. ჰმმ. შეშე შე მანდა დიკი მან. Kalı meurat inglisuri. Şen da mejera. Kamila gamadi şens. Me va şen de. Kami, izira. Modeli xade da rom gorichmebi ak. Ukan erti tsari dakcha me mgoni. Goni. Aba motriya. Ya, mne vse prechitala, nichego. A, gera, kho. Ubralo tsari. Koset adgilas konda. Vai me, ro gorchi khteba. ვაქტაჭიქი. არა უშეს. მერე გავუსწორებ. კამი იქითკენ დაჭიქი რომ დაგინახო. მაგიდაზე დივანზე დადე. დივანზე დადე. აბა, hello children. Hello teacher. How are you? კამილა. My name is Solomon. What's your name? Tu vitru mashin da. Normal. Kai. Milena, what are you doing? I am chatuchi. Kargi, deda, ekha modi seriozulat. Kargi, de seriozulat. Momismine? Mismine. What are you doing? I am. Ra shegekitxe jer mipasuxe. Ra saketeb. I am sitting. Qocha kheget storia. Ogont, ekha erti da igive shekitkhva dadegeni. Erti da igive shekitkhva qolas. Пасухи უნდა გამეცეთ სხვადასხვა. გამცეთ. გამცეთ, ხო, ბოდიშთ. Salome, what are you doing? I am sitting, მითხრა Milenam. შენ? ამ წუთა შენ ბევრ რაღაცას აკეთებ. აი, რას აკეთებ? Milenam თქვა, ვზივარო, შენ რას აკეთებ? I'm working. I'm working. სად მუშაობ, რას მუშაობ? აბა, ეხლა რას აკეთებ? ეხლა მუშაობ? რა საკეთებ ამ წუთას? სალომე, ქართულად მიპასუხე, რა საკეთებ ამ წუთას? აი. გუშინ თქვი ტექსტი თქვა, ეხა მიდი, გაიხსენე. აი, M. სწავლა როგორ იქნება? Studying. And learning. თავის ქნევა არა, გამეორება, learning. Learning. Studying. შენ ხა? დასაკეთებ. ხელში რა გაქვს? არაფერი. რაღაცა გაქვს. კამილა, დასაკეთებ შენ, what are you doing? კიდე რაღაც ისმო შეიძლება. ქართულად. ჯერ ქართულად თქვი, კაი, მე ინგლისურად. აშუკრა. ა? აშუკრა. აშუკრა. I am clapping. სუნთქა ვიყურები, ვფიქრობ. ნახე რამდენი რაღაც ისმო შეიძლება. კაი. ლაპარაკო. Milena, ამწყო. აი. I am. I am უბრალოდ. He. He is. გაჩუმდი ხა. Salome. She. I. არა. I am. He is. She. Is. We are. They. Camila. They are. They are. It. Is. It is. ყველამ ერთად გავიმეოროთ. I am. He is. She is. It is. We are. They are. კაი, ყოჩა. რა ვქნა?
ჩუბას ჩუბას ვაკეთებ ხოლმე. ჩემი ბაბა ჩემი. ჰა? მორონი. ო. გემრიელია? აუში, აუში. აუში, ერთხელ ვიყავი სულაც რა და გემართა. გემრიელია ნახინი. შვიცი უფრო გემრიელია ნეტა ნეტა. Chocolate and vanilla. Look at this chocolate. Ha. Ha. There. ხურეთი ამას. გასუსმენ. აი რა გვაქვს ჩვენ, ესენი რო არ გიყვართ თქვენ, ნახე რა გვაქვს. ოქი, ოქი სანიკო. ბოშიც. ბოშიც და როყავს. აა. მოსავედი. ის მე მიყვარს. მოწამოდი ძალაში. ხელები დაიბანეთ. მე დაბანილი ვარ. და მე დაშუმარა. სივათესე და რას ფიქრობთ თუ რას რა უნდა გავაკეთოთ? სად უნდა წავიდეთ? იმიტომ რომ ამზაფხულს ბევრი საქმე მიდი. ვიდივარ ვლადიკავკაზში. ხო, წესი. ვაპირებ ვლადიკავკაზში წასვლას. მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცით როდის, სავარაუდოდ დედა აგვისტოში ჯერ არ ვიცით როდის, მაგრამ აგვისტოში ვფიქრობ და ბევრი საქმეები გვაქვს. დედიკო, ნუ იფხან ძალიან, ახე სისხლები წამოგივიდა ისე. ხო და ის, რა ქვია? ფიქრობ თუ რა უნდა გავაკეთოთ, სად უნდა წავიდეთ, რა ბევრი საქმეები გვაქვს. სხვათა შორის რამდენიმე რო ჩამოუწეროთ, რომ მე არ დაგვავიწყდეს. არ ვიცი, აგვისტოში ჯერ არა. ერთ თვეში. საბუთები მაგასაკეთებელი რაღაც, ნუ მოკლედ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ოთხივე ბავში ჩვენთან ერთად იქნება. კიდევ კარგი დედაჩემიც ჩვენთან ერთად წამოვიდა. ხან შეიძლება რომელიმე ბავში დავტოვოთ ხოლმე სახლში. იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმეები და ძალიან სიცხეში ვერიულით ყველა ერთად რა დედა. მე ჩვენ მანქანაში იძება ანუ ბაბუ. არ ვიცი დედა. ნახოთ. არ ვიცი ჯერ არაფერი ზუსტად არ ვიცი. ჩაჭყლეტილები მიჭდებით, ნუ ნახოთ როგორ უნდა წავიდეთ, რით წავიდეთ, ასე არა ვარ, ნუ მაგრამ რაღაცას ვფიქრობ. ვფიქრობ, მე რომ ნახოთ. დაირაირა, ბასეინი კი გაერცო, მარა დღეს არ ჩავჭდებით უკვე. ნუ. ალი არ გათბა. არც იყო ისეთი ამინდი, რომ გამთბარიყო. და. აა, კიდე რა უნდა მეთქვა მეგობრებო? ჩემი ტაპკები ვერ ვიყო. გუშინ თუ გუშინ წინ TikTok-ზე გადავიღე რაღაცა. Ну, მოკლედ ისედაც ვიღებ ხოლმე ხანდახან. რაღაცა პატარა ვიდეო რუსულ ენაზე, რაღაცა სიმღერა, უბრალოდ ტისვაღებდი, მოკლედ თვითონ ვღედი ვარ. სალომე რატო და მისველე ქოშები. ხო და ვიღებდი რუსულ ენაზე რაღაცა სიმღერი ვარ, მაიმუნობდა. ერთმა, არ ვიცი, გოგონამ სავარაუდოდ მომწერა კომენტარები, თომ რუსულ სიმღერებს ავ მიეცდაბებოს. რუსულ სიმღერებს ნუ იღებო. ეგრეო იციო? აა ძალიან ბევრ გამომწერს და კარგაო, ძალიან მიყვარხარო, მაგრამო აა რჩევას გაძლევო, რომ აი ბევრი ასეთები აღარ ჩაწერო, თორეო ძალიან ბევრს დაკარგავო. და მე მივწერე, მე მეთქი სხვანაირად ვფიქრობ. ვინც ჩემი არ გულია მეთქი, მაინც ჩემთან ერთად დარჩება. აბა, თქვენ რას ფიქრობთ? არა, ბავშვებო, ჯერ ძალიან ცივია. თქვენ რას ფიქრობთ? ანუ ამ თემაზე მე საერთოდ სადღაც ფიქრობდი კიდეც ინსტაგრამი წამიყვანა რუსულ ენაზე, მაგრამ ჯერჯერობით გადავიფიქრე, აი არ ვიცი. წავიყვან ისევ ქართულად. იმედია მომემატება გამომწერები, თუმცა ვხედავ რომ ქართულ ინსტაგრამზე უფრო ნაკლები გამომწერია ვიდრე რუსულ ინსტაგრამზე. ბევრად უფრო ნაკლები, ძალიან ბევრად, მაგრამ მე მაინც იმედს არ ვკარგავ და არა დედა. მე მაინც იმედს არ ვკარგავ და ვიცი მჯერა და ძალიან გულით მინდა რომ ბევრი გამომწერი მყავდეს იქაც და თუ აი ესა გავაგრძელებ ყოველ დღე ვიცი რომ ყველაფერს მივახწევ ძალიან ძალიან მალე ძალიან აი ამდენ ხანში YouTube-ზე მექნება 50
20000 გამომწერი და კიდევ თუ აი ესე ვიშრომე და ყველაფერი ღმერთის წყალობით კარგად წავა. 20000. მალე მეყოლება 100000 გამომწერი და ჩემი პირველი ღილაკი და ძალიან მაგარი ამბავი იქნება. ასე რომ მეგობრებო, არავის არ დაუჯეროთ თქვენი მომავალი და თქვენი ბედი მხოლოდ თქვენს ხელშია და ყველაფერს მიაღწევთ თუ მოგინდებათ. ასე რომ ბევრი იშრომეთ და ყველაფერი კარგად იქნება.